ნიკოლოზ კვარაცხელიას შეკვეთით ჯგუფურად განზრახ მკვლელობის ორგანიზების სისხლის სამართლის საქმე გახსნილია. უწყებამ გაავრცელა ვიდეო მასალა, რომელშიც ბრალდებულის გადაადგილების მარშრუტი და დანაშაულის დეტალები ჩანს. პროკურატურამ საბოლოოდ დაადგინა, რომ ნიკო კვარაცხელიას შეკვეთით ჯგუფურად განზრახ მკვლელობის ორგანიზატორები გურამ კაკულია, დავით კაკულია და ბესარიონ ჟვანია არიან. გამოძიების თანახმად ძმებმა კაკულიებმა მათი მეგობრის ბესარიონ ჟვანიას შუამავლობით ალეკო ჭელიძესა და გიორგი კავილაძეს დაავალეს ნიკო კვარაცხელიას მკვლელობა. შურისძიების მოტივით, რადგან საზოგადოებაში ვრცელდებოდა ინფორმაცია, თითქოს კაკულიების მამის მკვლელობის დამკვეთი ნიკო კვარაცხელიას მამა გია კვარაცხელია იყო. ძმებ კაკულიებსა და ბესარიონ ჟვანიას 20 წლამდე უვადო თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. პროკურატურამ ზურაბ ჟვანიას შვილზე ბესარიონ ჟვანიაზე ძებნა გამოაცხადა. განზრახ მკვლელობის ორგანიზების და ხელმძღვანელობის გამარტივების მიზნით დავით და გურამ კაკულიებმა 2021 წლის სექტემბრის დასაწყისში უკანონოდ გადმოკვეთეს საქართველოს სახელმწიფო საზღვარი, რაც ცნობილი იყო ბესარიონ ჟვანიასათვის, რომელმაც ისინი ილია ჭავჭავაძის გამზირი ნომერ 77-ში მდებარე მისივე ოჯახის საკუთრებაში არსებულ სახლში დააბინავა. აღნიშნულ საცხოვრებელ სახლში სისტემატურად მიდიოდნენ ალეკო ჭელიძე და გიორგი კავილაძე. 2021 წლის 15 სექტემბერს დაახლოებით 16 საათსა და 20 წუთზე გიორგი კავილაძე და ალეკო ჭელიძე დაქირავებული Hyundai Elantras მარკის ავტომობილით მივიდნენ თბილისში ანჯაფარიძის ქუჩის მიმდებარე ტერიტორიაზე და პირად საქმეზე მყოფ ნიკოლოზ კვარაცხელიას ჩაუსაფრდნენ. შემთხვევის ადგილზე ალეკო ჭელიძემ წესასროლი იარაღიდან რამდენჯერმე ესროლა ნიკოლოზ კვარაცხელიას. სროლის დასრულების შემდეგ ალეკო ჭელიძე და გიორგი კავილაძე შემთხვევის ადგილიდან მიიმალნენ. შემთხვევის ადგილზე შეკრებილმა პირებმა ნიკოლოზ კვარაცხელიას საავადმყოფოში გადაიყვანეს, მაგრამ მიღებული დაზიანებების შედეგად იგი იმავე დღეს გარდაიცვალა. მიმდინარე კვირაში პარლამენტი მეორე მოსმენით განიხილავს გრანტებთან, პოლიტიკურ საქმიანობასთან და პოლიტიკურ აქტივობასთან დაკავშირებულ საკანონმდებლო პაკეტს. ცვლილებების მიხედვით გრანტად ჩაითვლება ნებისმიერი პირის მიერ ნებისმიერი სუბიექტისთვის ფულადი ან ნატურალური სახსრების გადაცემა, რომელიც შესაძლოა ხელისუფლებაზე გავლენის მოხდენას ემსახურებოდეს. სისხლის სამართლის კოდექსს ემატება ახალი მუხლი, ექსტრემიზმი კონსტიტუციური წყობილების წინააღმდეგ, კონსტიტუციური ორგანოების ლეგიტიმაციის არაღიარება დასჯადი ხდება. ჩვენ არაერთი განცხადება მოვისმინეთ დასტურად, თუნდაც იმის დასტურად, რომ აუცილებელია მსგავსი კანონმდებლობის მიღება. განცხადებები, უცხოელების განცხადებები, რომლებიც როგორც აღმოჩნდა 24 საათი ნაცვლად საკუთარი მოსახლეობის ინტერესებზე ზრუნვისა, ფიქრობენ იმაზე საქართველოში და ალბათ არა მხოლოდ საქართველოში, როგორ შემოიტანონ ფული თავიანთი ინტერესების განსახორციელებლად. ამიტომ ასეთ ვითარებაში, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით აუცილებელი და საჭიროა მსგავსი კანონმდებლობის ქონა. საქართველოს ყოფილი ვიცე-პრემიერი ეკონომიკის ყოფილი მინისტრი ლევან დავითაშვილი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში დაიბარეს. სუსში ასევე დაიბარეს გაზისა და ნავთობის კორპორაციის ყოფილი გენერალური დირექტორი გიორგი ჩიქოვანი. როგორც ცნობილია, ისინი დაბარებულნი არიან სუსის ანტიკორუფციულ სააგენტოში მიმდინარე გამოძიების ფარგლებში. გავრცელებული ცნობით საქმე ეხება ერთ-ერთ მსხვილ ნავთობ კომპანიასთან დადებულ ხელშეკრულებას. მოლაპარაკებები ჟენევაში, შვეიცარიის დიპლომატიური ცენტრი ერთდროულად ორ მნიშვნელოვან პროცესს მასპინძლობს. ამერიკის შეერთებული შტატებისა და ირანს შორის ბირთვულ პროგრამასთან დაკავშირებული მოლაპარაკებების მეორე რაუნდს და ასევე ამერიკის შეერთებული შტატების მონაწილეობით უკრაინა-რუსეთის საკითხზე კონსულტაციების უკვე მესამე რაუნდს. ვაშინგტონსა და თეირანს შორის მიმდინარე დიალოგი ფოკუსირებულია ბირთვული შეთანხმების შესაძლო განახლებაზე, სანქციების საკითხზე და საერთაშორისო კონტროლის მექანიზმებზე. მხარეები ცდილობენ დაადგინონ, არსებობს თუ არა საერთო საფუძველი შეთანხმების მოდერნიზირებული ფორმატისთვის. ირანის სულიერმა ლიდერმა აიათოლა ალი ხამენეიმ განაცხადა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს ირანის განადგურება არ შეუძლია. ისინი გამუდმებით ამბობენ, რომ ირანისკენ სამხედრო თვითმფრინავები გაგზავნეს. ძალიან კარგი სამხედრო თვითმფრინავი, რა თქმა უნდა, საშიში აღჭურვილობაა, მაგრამ ამაზე უფრო საშიშია იარაღი, რომელსაც შეუძლია ამ თვითმფრინავის ზღვის ფსკერზე გაშვება, აღნიშნა ხამენეიმ. ცნობისთვის ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა მანამდე განაცხადა, რომ ირანთან შეთანხმებას თუ ვერ მიაღწევენ, შედეგი ძალიან მძიმე იქნება. თავის მხრივ ირანში აღნიშნავენ, რომ არ შეეგუებიან მუქარას და მზად არიან საპასუხო დარტყმისთვის.